ახლახანს ამერიკის ხმამ გააშუქა თვითმყოფობით გამორჩეული საუკუნეების მანძილზე რელიგიური სულიერებით გზა გამოვლილი თემის ნიუ-იორკის ქართველ ებრაელთა ყოველდღიური ცხოვრება მათი სალოცავი მყუდრო და თვალწარმტაც ადგილზე აგებული სახლი უფლისა. გამარჯობა. ეთერში ამერიკის მადა ყოველკვირეული გადაცემა ვაშინგტონი დღეს. მე მისი წამყვანი იამე ორმეშველე ვარ და დღევანდელ გადაცემაში შემდეგ თემებს წარმოგიდგენ. ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველი ებრაელების ცხოვრება ჩვენს ეთერში. ამერიკის ხმა ნიუ-იორკში მოქმედ სინაგოგას ეწვია. Salutavi umal twalsitatsebs tvitmqopi eromnuli ierit ara grandiozulobit da sizviadit aramed tavisi sisadavit mas arts tagmagali da bcheparto kari aqs datanebole magra misi kedlebidan monakrole sitpo gizidavt gikhmobt gezaxit tavis tsiaqshi ase aghtsers Isaac Krikheli Nyu-Yorkshi Yellowstone's bulvarze mdebare kartul sinagogas kartuli ebraelebi Nyu-Yorkshi პირველად 1980-იან წლებში გამოჩნდნენ. 90-იანი წლებიდან კი მათ ქართველ ებრაელთა იმიგრანტების ახალი ნაკადი შეემატა. სინაგოგასთან ერთად ქუინში კულტურულ საგანმანათლებლო გაერთიანება თარბუთი ფუნქციონირებს. როგორია ქართველ ებრაელთა ყოველდღიური ცხოვრება ამერიკაში? ქართლო შარაშენიძე და საბა გუჯაბიძე ნიუ-იორკში მოქმედ ქართულ სინაგოგას ეწვივნენ. ქართველი ებრაელები ნიუ-იორკის ემიგრანტულ საზოგადოებას გასული საუკუნის მეორე ნახევრიდან შემოუერთდნენ. თავდაპირველად ისინი ქუინში, ფორესტ ჰილსსა და რეგო პარკის მიდამოებში დასახლდნენ. იელოუსტოუნ ბულვარზე კი სალოცავი ადის. არქიტექტორ სოსო ჯინჯიხაშვილის მიერ აგებული სინაგოგა ამერიკაში არსებული ერთადერთი ქართველ ებრაელთა სალოცავია. მიამაყება, რომ ყველგან სადაც კი წავიდა ქართველი ებრაელობა და ალბათ ჩვენც შევინარჩუნეთ ეს უდიდესი ტრადიცია. თუ გინდ ისრაელშიც დღესაც ქართველ ებრაელთა სინაგოგებში ყველაფერი ქართულ ენაზე არის ჩატარებული. ასევე ჩვენც გავაგრძელეთ ახ ამერიკაში, როგორც ახლა ამდილით მოისმინეთ, პატარა ლექცია ჩავატარეთ ქართულ ენაზე. ჩვენ და ჩვენმა შვილებმა შემოინარჩუნეს ეს ძირძველი, ასე რომ ვთქვათ, ტრადიციები, არა მარტო ებრაული, არამედ ქართველი, ქართული ებრაული. ის მსახურების შემდეგ ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველი ებრაელები ქართულ ენაზე საუბრობენ და მსჯელობენ. რაბი აბრაამი ქართულ ებრაულ 26 საუკუნოვანი მეგობრობის მნიშვნელობაზე გვესაუბრება. გარდა იმისა, რომ სხვადასხვა რელიგიის ვიყავით, სხვა არაფერი არ იყო, არასხვავებდათ ჩვენში. სადაც იქნება ასეთი ატმოსფერო, რომ ადამიანი თავისუფლად გრძნობს თავს და შეზღუდული არ იქნება, იმ ქვეყანას ღმერთი აამაღლებს, გაფურთქმის და აყვავებს. ეს ბრძანა ლუბავიჩის რაბინმა, რაბი მენახემ მედლშტეინ-ორსონმა თქვა ამერიკის ქვეყანაზე. რაფერ არის, რომ ამერიკა ასეთ ტრიუმფალური გამარჯვებით არის მთელ მსოფლიოში? იმიტომ რომ ამერიკა აგეთებს უდიდეს წყალობას. აი იგივე იმ სიძიერეს უსრულებ გამჩენ ღმერთმა მიანიჭოს საქართველოს. თემის პრეზიდენტი ამბობს, რომ საქართველოსადმი განსაკუთრებული დამოკიდებულება ამერიკაში მცხოვრებ ქართველ ებრაელთა ახალთაობებშიც ძლიერია. ჩვენ ესეთი სულისკვეთებით ვზდით ჩვენ შვილებს, რომ ჩვენი სამშობლო, ჩვენი როგორც ესე იგი საქართველო და ისრაელი, ეს ორი სახელმწიფო ჩვენ ჩვენი სამშობლო. ჩვენ უფლება არა გვაქვს ეს დავივიწყოთ, გაიგე რა შეასახა. თქვენ ვერ აგძლობთ თამას ჩვენ, მაგრამ ჩვენ გულში ვგძლობთ და ვაკეთებთ თამას ქართველი ებრაელი და საქართველოს ხალხი, როგორც მე მიიყვნენ და უნდა იყვნენ ესე. ყოველთვის ქართველი ებრაელმა საქართველოს სიყვარული უნდა ატარონ გულში. ამერიკაში მცხოვრებ ქართველ ებრაელთა ყოველდღიურობაში ქართულ ტრადიციებს, ენას, კულტურას, სამზარეულოს მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ათწლეულებია არსებობს შემოქმედებითი გაერთიანება თარბუთი და გაზეთი, რომელიც ქართულ ენაზე გამოიცემა. სასიმღეროდ უტკბილესი ქართული გობს, სალოცავად სათაყვანო ებრაული, ამბობენ ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველი ებრაელები. ქართულ შარაშენიძე, საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი.